მე-12 კლასელმა გოგონებმა პატარებისათვის ახალი კომპიუტერული თამაში Art Quiz შექმნეს. თამაში სკოლის მას მოსწავლეები ხელოვნების სფეროში ცოდნის გაღრმავებას უფრო სახალისოდ და მარტივად შეძლებენ. ნახოთ. Art Quiz. ეს არის სპეციალურად პატარებისთვის შექმნილი ახალი კომპიუტერული თამაში, რომლის საშუალებითაც ისინი ხელოვნებას უფრო მარტივად და სახალისოდ შეისწავლიან. თამაშის შესაქმნელად 10 თვის განმავლობაში მე-12 კლასელი მაკო ბერიაშვილი და სოფო ჭყონია ერთობლივად მუშაობდნენ. პროგრამა დაწერილი არის ჯავაში. მუშაობის პროცესი ძალიან დატვირთული და ისეთი სავსე იყო იქ და გავდივნენ რომ გვიწევდა ჯერ მასალას ვეძებდით. რო ადეკვატური ყოფილიყო ბავშვების ასაკისთვის. მე ამას ყველაფერს ვუმატებდით, ნახატებს, კითხვებს და ნუ ნელ-ნელა თანდათან ყველაფერს ესე ვთქვათ, უთავსებდით ერთმანეთს. მე და ჩემი კლასელი მაკო გადავწყვიტეთ ესეთი თამაშის გაკეთება, რომელსაც ვთქვი Art Quiz და თავარი ნახტები ხან თამაში. არის ნახატები, რაღაც სხვადასხვა პერიოდებიდან ხელოვნების. და ან უნდა გამოიცნო ვინ არის ავტორი, ან რა ქვია თვითონ ამ ნახატს, ან ნამუშევარს. ელექტრონულ თამაში რენესანსის ეპოქიდან მე-20 საუკუნის ბოლომდე მოღვაწე მხატვრების შემოქმედებას და ხელოვნების სხვადასხვა მიმდინარეობის შესახებ 80-მდე კითხვაა შესული. თამაში ორი დონისგან შედგება და თითოეულ დონეში 20 კითხვაა მოცემული. თითოეული კითხვა 4 სავარაუდო პასუხს მოიცავს და მოთამაშეს მხოლოდ 3 შეცდომის დაშვების უფლება აქვს. თავიდან იდეა იყო, რომ სკოლისთვის ყოფილიყო უფრო გამოყენებადი და პრაქტიკული, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი პატარა კლასები არის, რომლებიც დაინტერესებული არიან ხელოვნებით და რაღაცა თავისი თავის გამოცდისთვის და ცოდნის გამომჟღავნებისთვის ყველაზე, ესე ვთქვათ, სახალისო და კარგი და არადამღლელი საშუალება ეს იქნებოდა. იცით რომ დღევანდელ ბავშვებს ოღონდ კომპიუტერი უხსენეთ და კომპიუტერთან დასვი ყველაფერს თამაშობს, ყველაფერს სწავლობს და პრაქტიკულად ისე გამოდის, რომ თამაშით სწავლობენ ეს ბავშვები. ერთხელ არ გამოუვათ, ორჯერ არ გამოუვათ, მესამეჯერ დაიმახსოვრებენ, დაიზეპირებენ, დაინტერესდებიან, წიგნებს წაიკითხავენ და აქედან გამომდინარე მე ვთვლი, რომ საკმაოდ საინტერესო პროექტი გამოვიდა. თამაშის გამოყენება შესაძლებელია როგორც მასწავლებლებისათვის სკოლებში სასწავლო პროცესის გასახალისებლად, ასევე მშობლებისათვის, რათა ხელი შეუწყონ ბავშვებს ხელოვნების სფეროში ცოდნის გაღრმავებასა და უკვე ნასწავლის გადამოწმებაში. რა მაგარია, რომ ახალგაზრდები ქმნიან მოსწავლეებისთვის დღეს უკვე კომპიუტერულ თამაშებს და პრინციპში უკვე თანამედროვე კროსვორდიც აქვთ. ძალიან კარგია, თან სასარგებლო თამაშია, საერთოდ. კი ბატონო. შენ რა თამაშობდი ხოლმე? მარიოს იმაზე უფრო ესეთი გამეთარი. ნუ წესთან და გადავინაც. ნუ წა შენ თუ თამაშობდი მარიოს? თამაშობდი მარიოს. მარიო, ვის არ გიყვარდა ნუცა? ძალიან მიყვარდა ნამდვილად და აზარტული ვიყავი ამ ხრი ყოველთვის ბავშვობიდან. 8 საათი შესრულდა ქრონიკა განაგზავს პირდაპირ ეთერში მუშაობას.